Premier Ministry Bidzina Ivanishvili საზოგადოებას მოუწოდებს ნუმოახდენენ მისი პოლიტიკიდან წასვლის თემით სპეკულირებას. Ivanishvili ამბობს რომ თუ მისი წასვლით პოლიტიკური პროცესები დაზარალდება, ის პრემიერის პოსტზე დარჩება. Ivanishvilმა დღესვე პირობა დადო რომ წასვლამდე რამდენიმე კვირით ადრე ამ საკითხთან დაკავშირებით ყველა მოახერხებს კითხვის დასმას და პასუხის მიღებას. Მინდა რომ მოუწოდო საზოგადოებას მას ვისაც მიაჩნია რომ ეს ამან შეიძლება ცუდი ძრები გამოიწვიოს ჩვენს პოლიტიკაში დავაწყნო რომ საზოგადოება და იქნებ შევეცადოთ რომ ამ თემით ნუ მოახერხებს სპეკულირებას უახლოესში. Რამე თუ მე არცა წასვლას არ ვაპირებ ქვეყნიდან და ეხლაც კი რომ ახსენდება რომ ოდესღაც აზრად მქონდეს მერიდება და გულწრფელად მერიდება. მე პირდაპირ მშულობა თავი გავწირე როდესაც მოვედი პოლიტიკაში. Და არავის ნურავის ნუ ექნება აზრად ის რომ პროცესები რომელიც დალაგებაში მიდის და კიდევ და უფრო დაიხვეწება დროში, რომ მე ამ პროცესებს გამოეცალო და ვინმეს ეს დასაშლელად და ასარევად დაუტოვა. მე მოახერხებ წასვლის წინ ჟურნალისტებს, გუნდის წევრებს, მთლიანად საზოგადოებას, ვისაც კი კითხვა ექნება, ამომწოროვად გავცემ ყველა კითხვას პასუხს, რომ ჩემი წასვლით არაფერი არ დაზარალდება და არ გაფუჭდება და მხოლოდ პლუსებში ჩაჯდება. მხოლოდ ამ შემთხვევაში მოახერხებ პოლიტიკიდან წასვლას. Და არა ისე, რომ ჩემი წასვლით დაზარალდეს თქვათ მთავრობა თუ საერთო საზოგადოება. დღესვე პრემიერმა ქართული ოცნების მიერ საპრეზიდენტო კანდიდატის შეცვლა კიდევ ერთხელ გამორიცხა. ივანიშვილი პატა ბურჭულაძის საპრეზიდენტო კანდიდატად წარდგენას მიესალმება, თუმცა ფიქრობს, რომ გიორგი მარგველაშვილი როგორც პოლიტიკოსი და როგორც პიროვნება პრეზიდენტობისათვის უფრო მისაღებია. ყველაფერი შეიძლება, ნებისმიერმა შეიძლება ჩვენს კანდიდატს ხმები წაართვას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რამე რეაქციები უნდა გავაკეთოთ ამაზე. Ნებისმიერ ადამიანის გადასაწყვეტია, აქვს თუ არა მას სურვილი მიიღოს პოლიტიკურ პროცესებში. Თუ გადაწყვეტავს მას ბატონი პატა, ძალიან კარგია. Მე ვფიქრობ, რომ მარგველაშვილი, როგორც პოლიტიკოსი და როგორც პიროვნება, გაცილებით მისაღებია, როგორც საპრეზიდენტო კანდიდატი. Და საერთოდ ვინც იცნობს მარგველაშვილს, მე კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს, რომ მას აქვს ყველათვისება გადაჭარბებით ის, რაც ჭირდება კარგ პრეზიდენტს. Ნებისმიერი ქვეყნის უგნებავთ, არა მარტო საქართველოს. Შესაბამისად, მე არ ფიქრობ, რომ მას ეყოლება ღირსეული კონკურენტი, რამე თუ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ვერც პატა ვერ მოახერხებს მას ღირსეული კონკურენცია გაუწიოს, თუმცა ეს საზოგადოების გადასაწყვეტია და ყველა პიროვნება თვითონ წყვეტს თავის სურვილებს და ესე შემდგომ. მოახლოებული საპრეზიდენტო არჩევნების გარდა პრემიერმა დღესვე ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზეც ისაუბრა. ივანიშვილი სოფლის მეურნეობის სამინისტროში მაღალჩინოსნების დაკავებასთან დაკავშირებულ გამოძიებაზეც მოუწია განმარტებების გაკეთება. მისი განცხადებით ამ საკითხზე პროკურატურა დამოუკიდებლად მუშაობს და საბოლოო სიტყვას სწორედ გამოძიება იტყვის. Ჩვენ თუ ნახავთ ჩემს პირველ განცხადებებს, კირვალიძე რამის საუკეთესო მინისტრად ვასახელებდი მე. Თუგნებავთ არ მოვერიდები და იმასაც ვიტყვი რომ როდესაც ინფორმაცია პირველი შემოვიდა მე ვცდილობდი როგორმე რომ ეს თემა და მივხვდი რომ შეცდომას უშვებდი პოლიტიკურად მცდელობა მქონდა და მივხვდი რომ შეცდომას უშვებდი რომ პროკურატურისთვის უნდა მეთხოვნა მე პოლიციისთვის უნდა მეთხოვნა იმდენად ძვირფასი და იმდენად ტკივნეული იყო ჩემთვის სოფლის მეურნეობაზე და მის მინისტრზე მსგავსი ქმედებები მაგრამ მე ფიქრობ სწორი გადაწყვეტილებები მივიღე რომ პრეცედენტი არ უნდა დაუშვათ პოლიტიკური გადაწყვეტილებების ყველაფერს უნდა ქონდეს სამართლებრივი ამ შემთხვევაში მხოლოდ ამ კუთხით ვითარდება სიტუაცია იქ პრეტენზია ჰქონდათ საერთაშორისო სერიოზული ექსპერტები საერთაშორისო მოიწვიეს და ჩვენ მივეცით საშუალება მათი ექსპერტიზის გაკეთების მე ფიქრობ რომ არ ჩანს და არ არის იმის აუცილებლობა რომ გარედან ჩარევა მოხდეს ან ზეწოლა მოხდეს პროკურატურაზე დაველოდოთ. დღევანდელ პრესკონფერენციაზევე ჟურნალისტის კითხვის შემდეგ გაირკვა, რომ პრემიერს ლადო ბედუკაძისთვის ბრალის მოხსნის თაობაზე ინფორმაცია არ ჰქონდა. ივანიშვილმა განაცხადა, რომ თუ ფაქტები ადასტურებს, რომ ადამიანებს წამებაში აქვს მონაწილეობა მიღებული, მასთან საპროცესო შეთანხმება არ უნდა დაიდოს. გამიჭირდება პასუხის გაცემა, რამე თუ დამტკიცებულია, რომ კონკრეტულად პიროვნებას ადამიანის წამებაში ჰქონდა მონაწილეობა მიღებული და მათთან საპროცესო შეთანხმება გაფორმდა, მე გეთანხმებით თქვენს კითხვას, მეც უერთდები. Თუ ეს ესეა, მე დამატებით გამოვიკვლევ, ამას ესე არ უნდა იყოს. პრემიერმა შეფასება გააკეთა ოქტომბრის არჩევნების შემდეგ რელიგიური ექსტრემიზმის ფაქტებზეც. მისი განცხადებით, ყველა აღსარებლობის ადამიანს უფლება აქვს მისი მწამსის შესაფერისად იცხოვროს. რაც შეეხება სამთაწყაროში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს, ივანიშვილმა ადგილობრივ მოსახლეობას კანონის მორჩილებისკენ მოუწოდა. მე მინდა დავარწმუნო საზოგადოება და პირველ რიგში მე მიმართავ
დედოფლისწყაროს რეგიონია სამთაწყაროს მოსახლეობას რომ კეთილინებონდა დაიცვან კანონიერება ჩვენ ვცდილობთ იქ მოლაპარაკების გზით და ეს არის საუკეთესო საშუალება რომ დავარწმუნოთ ორი მხარე რომ ეს მშვიდობიანად მისცენ საშუალება მათ უმცირესობას აღასრულონ თავისი რელიგიური ძამსი და თუ ეს არ მოხერხდება მოლაპარაკების გზით ჩვენ გამოვიყენებთ კანონს მთელი სიმკაცრით შიდა პოლიტიკური საკითხების გარდა პრემიერმა საგარეო ურთიერთობებსა და ტერიტორიულ მთლიანობაზეც ისაუბრა. მისი აზრით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პრობლემის გადაწყვეტა მხოლოდ რუსეთზე დამოკიდებული არ არის. პრემიერი მიიჩნევს, რომ სეპარატისტული რეგიონების არსებობა თავად რუსეთისა და მისი უსაფრთხოების ინტერესებში არ შედის. მისივე განცხადებით ქვეყნის გამთლიანების და აფხაზებთან და ოსებთან ურთიერთობის აღდგენის კლასიკური გასაღები ეკონომიკის განვითარებაა. მე არ ველოდები რაღაცას სწავლოს და არ ფიქრობ რომ მე მაქვს ეიფორია რომ ხვალ მოხდება ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ან მარტო რუსეთის გადასაწყვეტია ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და თუ ნახეთ თქვენ რუსეთის პრეზიდენტის ინტერვიუს დიდი ნაწილი დათმობილი ჰქონდა საქართველოსთან ურთიერთობას ყველაზე დიდი მინიშნება ჩემთვის თუმცა იმ დროს როდესაც ეს ინტერვიუ შედგა არავის არ გაუკეთებია მსგავსი აქცენტი რასაც მე ახლა გამიმეორე პრეზიდენტის გამოსვლაში რამდენიმე ჯერ იყო მინიშნება იმაზე რომ არსებობს ტერიტორიები, არსებობს ხალხი და ერთ ტერიტორიები არა ტერიტორია და არსებობს ხალხი ამ ტერიტორიაზე მცხოვრები ერთ ტერიტორიად მოიხსენიებდა თავის გამოსვლაში საქართველოს და მინიშნება იყო ჩვენ ზმებზე აფხაზებსა და ოსებზე რომ ჩვენ თვითონ უნდა გადავწყვეტოთ და ჩვენი გადასაწყვეტია ეს პრობლემები და აბსოლუტურად კარგად გავიგე მე ეს მინიშნება და აბსოლუტურად ვიზიარებ და ვეთანხმები. პრემიერის ჟურნალისტებთან შეხვედრა 2 საათს გაგრძელდა. ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვებზე პასუხის გარდა ბიძინა ივანიშვილმა შესავალ სიტყვაში მთავრობის მუშაობა მიმოიხილა და განაცხადა რომ ქართული ოცნება წინასაარჩევნო დაპირებებს დროზე ადრე ასრულებს. დასასრულს მან მედიას კიდევ ერთხელ მოუწოდა ნუ მოახდენენ პოსტზე მისი დარჩენა არ დარჩენის თემის აჟიტირებას.